Premier-ministri Gushin business-is წარმომადგენლებს სახელმწიფო კანცელარიაში დაახლოებით 2 საათის განმავლობაში ესაუბრებოდა. 53 წარმომადგენელი იყო ნინგოროყოს ქუჩაზე შეკრებილი. Რა იყო შეხვედრის კონკრეტული მიზანი, რა რეკომენდაციები მიიღო მთავრობამ და რა სწოდება ბიზნესი ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ? Რთული სათქმელი აღმოჩნდა მედიისათვის იმ პასუხებიდან გამომდინარე, რომელიც ამ შეხვედრიდან გამოსული ბიზნესმენებისგან მოვისმინეთ. Შეხვედრაზე მთავრობიდან მხოლოდ პრემიერ-მინისტრი იყო საკითხი ძალიან ბევრი შეხვედრის წინ და ფიქსირებული, თუმცა გადაწყვეტილება ჯერჯერობით არანაირი. კახა ხაზარაძე, ICT Group-ის დამფუძნებელი კვირტება საქმეინდივას ეთერში. ბატონ კახა, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გუშინ მქონდა თქვენი კომენტარის მოსმენის შესაძლებლობა კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, რა საკითხი დააყენეთ და რაზე მიიღე პასუხი, ყოველ შემთხვევაში უბრალოდ არა კონკრეტული პასუხი. ამ შეხვედრის მიზანზე, მის მთავარ იდეაზე და მნიშვნელობაზე მინდა კითხო და იმ საკითხებზე, რომელიც იქ იყო განხილული. Შეიძლება ჩვენ ვერ გამოვიტანეთ დასკვნა სხვადასხვა კომენტარების მოსმენისას. Იყო თუ არა გადაწყვეტილი რამე კონკრეტული საკითხი და რას ემსახურებოდა შეხვედრა? Ხო, მე ჩემ მოსაზრებაში მილე გავაჟღე, რომ მე სამედროვიჩ თქვენ მაყურებელს, მე რა შტაბისტილება შემექნა შეხვედრა საკმაოდ თბილ ატმოსფეროში წარიმართა, ასე ვთქვათ. Zogadat me shemile sheaphasro iko premieri da biznesis shekhvedra da iqo saubari titmis qola temaze aktuur temaze rats dres kveqanashi arsebul tsirtat covidis tema da nu ase vtkvat problemebi rats ekonomikashi arsebuls mogitkhat konkretulad rame ase vtkvat kegmebi daisakhlo da an gamijirdeba imetor tsirtat informatsiis gatslas emsakhureboda tema romelzec me tun gavakete ase vtkvat pozitsionireba da khaze gausviro arsebuli regulatsiebi romelis dges zogadat mskhvilrit ex gaachnia da savajro sferos moshavatnits te dagvemata da gaixta transporti me aguchne ro sakmot problematuri ikneba amis martva imtoro amas inustrevda ro ჩვენ ვკითხეთ პრემიერს, რომ როდის გაიხსნება დარჩენილი სავაჭრო სფეროები, იგივე კვება, იგივე ეს თქვა ფიტნეს დარბაზები და ასე შემდეგ და მან ახსენა, რომ ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს შენარჩუნებული იქნას სტაბილურობა, ეს თქვა კოვიდის გავრცელების, იცით რომ ახალი 4%-იანი ზღვარი არის, ეს თქვა მოტანილი, რომ ვფიქრობთ, რომ ჩვენს გავერკვიოთ. აღმოჩნდა, რომ მარტო მაღაზია არ არის დამოკიდებული და სხვა მილიონ პარამეტრებს ასე ვთქვათ, ადენებენ თვალყურს და მაგას დაკავშირებით ჩვენ ვთხარი, რომ პრობლემატური იქნება, იმიტომ რომ 2 საათის განმავლობაში ცდრო დღეს 9 საათზე იწყება კომენდანტის საათი, საკმაოდ რთული იქნება ამ ადამიანების გატარება, ანუ სახში მიყვანა ტრანსპორტით, იგულისხმება ყველა იმ საწარმოს და არსებულ სავაჭრო ცენტრის და ოფისების, იმიტომ რომ ფიზიკურად არ აგვაქვს ჩვენ ქვეყანას და არ არის მოწესრიგებული ტრანსპორტი ისე, რომ 2 საათის განმავლობაში ამ ადამიანის ტრანსპორტი რომ მოხდეს და ჩვენ რაუნდენიმე თვე დაგვჭირდა იგივე მოლებს და სავაჭრო ცენტრებს, რომ ასე ვთქვათ, კოვიდის მართვის პრევენციები დაგვენერგა, საკმაოდ რთული გამოწვევა იყო და ეხა არ გვინდა, რომ ამ ასე ვთქვათ 2 საათიანი ტრანსპორტის გამო ამან იქ გადაინაცვლოს და ფაქტიურად 10 დღის მერე ისევე ჩასაკიდი გახდეს ქვეყანა და ამ რისკებთან დაკავშირებით ვისაუბრეთ. და ნუ მაგაზე გვიპასუხა, რომ ნუ პრინციპში არ იყო, მე როგორც თამისტირო შემეკვრა, რომ არ იყო ბოლომდე ინფორმირებული იმ კუთხით, რომ მან აღნიშნა, რომ ჩვენ ვაკეთებით ტრანსპორტირება ჩვენი პერსონალის და ეგრეც იყო ტრანსპორტის გახსნამდე. გაიხსნებოდა და ჩვენ ვთქვით, რომ ეხა ერთობლივად მოხდება ამის საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაყვანა და ნუ ამის შემდეგ თქვა, რომ ეს თქვა ძალიან მალე დაგვბრუნდება მაგ თემით, იმიტომ რომ თვითონაც დაინახა, რომ 2 საათიანი, ამიტომ მაღაზია იყო აპილირება ძირითადად კომენდანტის საათის გადაწევა. თუმცა პასუხი კონკრეტული არც კონკრეტული პასუხის ხო კონკრეტული პასუხი არ მიგვიღია, როგორც უკვე ეს კონკრეტული პრემიეს არ ეხება, ზოგადად ეს ეხება ეკონომიურ გუნდს. თქვენ იცით, რომ ჩვენ გასული წლის მარტიდან პირველ ლოკდაუნის შემდეგ ვცდილობთ მუდმივად კომუნიკაციაში ვიყოთ მთავრობასთან და ეკონომიურ გუნდთან და ძალიან გვიჭირდა ინფორმაციის ნაკლეობის გამო და იგივე 28 ნოემბრის ჩაკეტვის გამოცხადების დროსაც ფაქტიკში დავდგეთ არა მარტო ჩვენ, იგივე საზოგადოება, რაც მე დაბრალდა ხან შავ პარასკევს, ხან ჩვენ მე არ ორგანიზო. აქ პრობლემა არსებობდა, აქიდან გამომდინარე ზოგადად რამდენად შეიცვლება ეგ დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, ხო პრემიერის მიერ სურვილი არსებობს, რომ
Raceleva, mogle periodici, mogte să stăcut, am probleme de minimum sau bari, nu știu, hei, da, timp, tura cam des ar mușea, da, mi-a tot arminda, a fost instrument raz, da, scrim zgagite. Nahot, am procent schadia mi-o de MTL, s-a gramat cu ea, ce odnec, it hot am gahsnis režim, și de im șes rude, bispiru, și șis dreis hai, trogur, mușea obs, sectorul, am sestu, când s-ar mut, gata, s-a luat, gata, s-a luat, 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 ai năcite, să modelezi că am analizat, ar să mergeți cu ce cifre, să statisticori monatcem bicuim cu așașen de tot așa dar ebit, așașen de se tocă at, năcadebi stușeva dar ebit, te vei urli, se da așa bicuim terti mesame diguac, se tocă at năcadebi mi-a găsit sau grup, scriitorul nariano, băs moșacleau bici imert mesame ci, problema are, dar mulți gen, tocmai mușeau, da să așa văd că să mușeau sate bici, gând să zorulea, cu să mă dien și vidam de nu știu să-mi se întâmple de am tot perioadic a cutru a dat grijă ce de ce un obiect a fost da și a văzut că era țar mușeau. Reală, adică vinți să se acvebulieră, de a fi să te scot șase sau simți că ți-l vă terapia este terapia, dar se muse vitor musulebis zilita din acele șescăritari dacă au bule vitor masar zdroi spufune bag, dacă au mărtuat din sraci. Și aici robi de angam, ne-i agit haven, sau a ce-o centrebs. Tu ai luat sahse, ne-i trom, ești mesam, ești aris negativ, am și gulis mob, șabat, că vii, anu, ești că vii, ești rostul, ce vreau să vii, trebuie să fie unde vii. Șabat, că vii, mă gândesc, aragua, chide, gai, toalicine. Ianuarie, februarie, când s-a aghnișneautit, ține s-a aghnișneautit, mi se dă strulit pe biaris, am sectorul. Se tule și mi-a zgulit spun, deci mi-a dat haze gausuaro. Ce în pactiura de oltusra, ce în specific, business specifica, am ag perioadă ce are selevis periodi, rații citro, am zis cu at, zogat brunul bimagalia, imitorul ce în cash scanner de bază mușa opt, imitorul cu sezonul imitorul de bază, ha, lizează, nu știu, mă am zadat. Achidem ca om din are. Ce n-ar avea margini să-și o leberau. Anu Bruno am niște numere. Ce Bruno are guac, dacă le usim azi daima tot transportele pe persoană, ce era cu urțile lebdit. Harci e cazul de neho? Harci e cazul de neho. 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 Harci e cazul de business-ul valdebuli bahteba, Rirol Martina. Ai Bruno da, șemu savale, ahsenet, am nacel și șeguzile, dacă sunt cuat pirolii cu irista de rebit, cuat rogori arishova, ca sunt celten și de rebit. Megit Haritro, da, ahlovit, sunt cuat zogadat get cu tro, ce enormus procent, ani kleba kunda sa ai tot, orieta sunt și. Da. Șemu savale, sunt mogebis. Șemu savale, mogebis, jam și zaral și gavide companie, doar ormus procent, ani kleba, sunt cuat sa acum od criticul ei, zogadat. Da, într-o situație și tu gădaui când te șabat cu ireșe zdam am atât, nu da așluvit, albat asta se vigi cum e bude te biroși, șabat cu ireșe amog de vițat, îmi se mesamet mi vigept, atunci eu nu mi greu, rând, aci din gândul din are nici nu am să rog analogul situației și greu, mine și ce am să metan mă gădă pară că mi metan gleba de scuili retail companie, visa, romusat Uprumar, eu ce uleg, e treaba ce scade tana, e mitorul, bulus, da, bulus, da, bulus, capitalist, harze, fara, ce e nestu, atim minus, e mitorul, da, și el va ga uște, și e chitoarul, tu business minus și mușeau, se vor arțele, și a început, mi-a trebuit, da, mi-a trebuit să avem capital, zbang, idan, nu știu, să am stat din perspectivă, tro, Gheorieta Suzdeci. Am perspectivă, schedeau, asetii s-au mușeau, pe urmă, da, asetii s-au scădut în arena, pe trați de res, mă s-a hlăbat peste nu, și se vede economic, e scăzut. Megat, uite, perspectivă, are stat, am ghidat bulli, da, are meore tema, uite, nu, vaccinația, mă s-a hlăbat, bine, s-a hlăbat, pesimistul, suratia, magat, mi s-a oprit, ce am premier, tanda, este cu atât siahle, garda europeană, rugăm și minut, garda e mi s-a rast cu un cicitro, da, hlobi, to uzdat, schratas, ura sormuzdat, se sucoars, cu atât am cipris, cum a ghive gam hrăli de schodme, uzdat, schratas, ura sormuzdat, vaccina s-a luat de bit, a dat cutme de etasi, personali ai trebuit să amintim personali, sau bariar o marci, rugurți tuitonul,
citirebas gauketeb premieris natkvams, rom 100-dan 200.000 vaktsinis shemutanas bolodebit da danachin gegma ara gvak. Kha me gushin gaqredisats usmenis agamos da ესე თქვა საუბარია რომ 1.400.000 ვაქცინაზე რომელიც წლის განმავლობაში რომელიც ესე თქვა რაღაც COVID პლატფორმაზე რომელიც დღესდღეობით პრობლემატურად ჩანს ანუ არა კონკრეტულად და ყველაზე მთავარი რაც არის და ჩვენც ორი დღეა მეც საუბრობ მაგაზე რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოხდეს ვაქცინის კომერციალიზაცია თითოა კომერცია მოსახლეობისთვის კიდე მინდა გავმარტო რომ მე ვიღაცა გულისხმობს რომ ამაში ესე თქვა ბიზნესი უნდა ეშოვოს. ხო, ამიტომ ნიშნავს რომ წარმოებლებისგან კომერციულ ფაში მოხდეს შესყიდვა და ვიცით რომ ნებისმიერ პროდუქტს წყიდვა შესაძლებელია, გააჩნია რისი გადახდის საშუალება გაქვს. და რატო უსმენ ამას, რომ ვიცით რომ იგივე ეპიდემიოლოგების გეგმის მიხედვით თუ ყველაფერი კარგად წავიდა 60%-ის აცრას აპირებენ დასული მოსახლეობის და მე დარწმუნებული ვარ რომ ალბათ მე ვერ მოხდები 60%-ში და რატო არ მოქონდეს საშუალება თუ მე შემიძლია რომ გადავიხადო ესე თქვა კომერციული ვაქცინაცია ჩავიტარო ჩემთვის ეს რაც შეეხება პერსონალურ ჩემს და იგივე თუ მეწდომა მექნება კომერციულ ვაქცინაზე კომერციულ შეძენებაზე მზათავარ რომ იგივე ჩემი პერსონალი რომ მე ცოტა არის რას თანამშრომელი მყავს ესე თქვა მაგ დისკუსიაში ძალიან უცნაური ბევრი რაღაცა იყო იმიტომ რომ მათ შორის დასაქმებული გადასახადზე ნახვდები ანუ ის ადამიანს შემოსავალი აქვს იხდიან იმ ადამიანების ვაქცინის ფასად ვინც დღეს ამის შესაძლებლობა არ აქვს და ანუ თუ ეს ადამიანები საკუთარ თავს თვითონ უზრუნო ყოფენ და მეორეს რო გადასახადს გადაიხდიან ბიუჯეტში რომელიც იყიდის უფასო ეგრეთ წოდებულ ვაქცინას ანუ აქ ხო ძალიან უცნაური იყო ამ დისკუსიაში ჩვენ რამაზე საუბრობთ რა ვი იმ ადამიანებს საშუალებაც არ აქვს იმათი ვაქცინის გამოყენებაზეა საუბარი რომ ესე ჩვენ თუ ამას არ გავაკეთებთ რა მიხდით თქო ამიტომ ამის თვითონ ალბათ ტელევიზიითაც უნდა მოხდეს კარგად კარგად ამის ახსნა აქ ალბათ პრობლემა შეიძლება ის არის რომ ვაქცინის წარმოებელი კომპანიები ამბობენ რომ ისეთი არის მოთხოვნა სახელმწიფოების მხრიდან და ისეთი არის კონტრაქტების დატვირთულობა რომ ალბათ ეს გართულდება მაგრამ რაღაცა გზები შესაძლოა არსებობს ალბათ ჩვენ უფრო მოვიძიებთ ამ ინფორმაციას რეალურად საერთაშორისო კომპანიები, რომელსაც წარმოადგენლობა აქვს საქართველოში, გამოთქვის სურვილი, იმიტომ რომ მათ აქვთ წვდომა ამ ვაქცინებზე, რომ თავის პერსონალი გაეტესტათ საქართველოში, რაც უარი მიიღეს, ანუ ვაქცინაცია მოხდარიყო რა. დავარქვათ ისე, როცა საუბრობთ შავ ბაზარზე არ იგულისხმება არალეგალურად, იმიტომ რომ აქ არ არის რა თქმა უნდა მილიონობით დოზებს ვერ იყიდე, მაგრამ რამდენიმე 10,000-ობით დოზის კიდევის პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ნებისმიერ პროდუქტი ჩდება ადრე თუ გვიან და ამიტომ როცა საიდან შემოიტანენ რა, მე მაგალითს მოგიყვანთ რომ სეიშელები, მალტა, იგივე დუბაი, იგივე ისრაელი, ბახრეინი ფაქტორად მარტში ამთავრებს და აქედან გამომდინარე ბიზნესის და კომერციული შესყიდვების ხარჯზე მოხდა, მაგრამ სახელმწიფოს მიერ იყო ეს ორგანიზებული და სახელმწიფო აორგანიზებდა ამ ყველაფერს და თუ ამ ქვეყნება შეძლეს და იგივე რატო შეიძლება რომ ჩვენ ვერ შევძლოთ უმეტეს ესე ვთქვათ გვაქვს საკმაოდ კარგი გამოცდილება და იგივე ბიზნესს ვთხოვოთ რომ ჩაერთოს ამ პროცესში ამით ყველაფერი გაგუჭდება და რა თქმა უნდა სახელმწიფოს კონტროლის ქვეშ უნდა ხდებოდეს ეს ყველაფერი იმიტომ რომ ისეთ ვაქცინებზე საუბრობთ რომელიც აუცილებლად რეგისტრირებული და იყოს, იმიტომ საბოლოო ჯამში კიდე პასუხისგებლობა მათ შორის საკანონმდებლო დონეზე ვაქცინებთან დაკავშირებით გადანაწილებული აქვს სახელმწიფოს და მასთან შეთანხმებით უნდა მოხდეს ამ ყველაფრის მენეჯმენტი. ძალიან საინტერესო მიმართულება აქვს და იმედი რომ ამ თემაზე დისკუსია გაგრძელდება და შედეგიც იქნება. კახ ხაზარაძეს მადლობა სტუმრობისათვის, ეს ერთ ჯგუფის დამფუძნებელი სტუმრობდა საქმიან დილას ეთერში.